წინასაარჩევნებოდ უბრალოდ იჭენ ჩემს ნაცვლს. მე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვარ მოხის საბჭოში. დაჭერს ჩემი ნათესავია უშუალოდ, აი მანქანას ვთავ ხედავთ, აი ამ მანქანის მეპატრონე და აი ეხა იძულებენ ხმებს, რომ აი ნახე თუ შენ მთელ საბჭოში ან უშუალოდ ჩემზე თუ მე კანდიდატურას არ მოვიხსნი, ამ შემთხვევაში დაგიჭერთ. და არა მარტო ეს, ასევე მიწევს სამწუხაროდ გაფრთხილება ჩემი ახლობელი ადამიანების ამორჩევლების, რომ უბრალოდ არ გააკეთოთ, აი თვალში არავის მოხდეთ, აი ზედმეტი რაღაცა რეაქცია, აი რეაგირება არ გააკეთოთ არაფერზე, იმიტომ რომ უშუალოდ საფრთხე არის არსებობს იმის, რომ ისიც დაიჭიროს, ისიც დაიჭიროს ადამიანებს და ამიტომ ძალიან დიდი წნეხია, ძალიან დიდი ზეწოლა, როცა ბიძაშვილი უბრალოდ აი ვიცი ციხეში მიდის და ამ ყველაფერს გაიზულებენ. ეს გასაგებია კანონიერად, როცა უკანონო მოჭრაზე, ჭრაზე იჭეს და რეაგირებას ახერხებს თავრო, მაგრამ იმის შემდეგ რაც აკეთებ, რომ უბრალოდ ხმების ვარიანტი რო გინდა იყიდოს, ჩემი აზრით ძალიან დიდი უკანონობა და ეს არ შეიძლება. და უშუალოდ მე კანდიდატურას არ მოვიხსნე, მაშინ პრობლემები შეგექმნება. თუ მოვიხსნე კანდიდატურას და ხმებს, რა თქმა უნდა, უცნემსკენ წავა, ამ შემთხვევაში კი გამოხვალ და ყველაფერი კარგად იქნება. აი რაც გავხდი, უშუალოდ ეს ერთ-ერთი შემთხვევაა, მძიმე დანარჩენი ესეთი სუბიქი, ესეთი განდიოზული არაფერი არ ყოფილა, როგორც ამ შემთხვევაში. მერის კანდიდატიც იყო ამ ყველაფერში, მაგრამ უცად არ ვიცი, იმიტომ რომ უშუალოდ ვერ მესაუბრებ ამ ყველაფერს დეტალურად და ამიტომ არ ვიცი, უბრალოდ მოთხოვნა აქვს, რომ აი აუცილებლად შენი კანდიდატურა უნდა შეჩერდეს. ესაა. ან პოლიციის დეპარტამენტში უთხრეს ეს უთხრეს. დიახ. ესე. არ ვიცი ეგრე ზუსტად როგორც აღნიშნე, ეგრე ზუსტად არ ვიცი. რადგან თვითონს ვერ საუბრობ, თემუქრებიან, აი ნახე, არ დაგირიცხავთ რაღაც თანხას, ვეღარ გააკეთებ, ჯარიმას ჩაგაგდებ, ამიტომ ყველა ნეპირობას უქმნიან იმისთვის, რომ უბრალოდ გადავიდეს პროცესების ხარეს. უბრალოდ არ ვიცი, ყიდულობენ ხალხს ესე დაშინებით, უბრალოდ სხვა არაფერი, ეს არის საშინელი კანონდარღვევოდეს, არ უნდა ხდებოდეს დღეს დემოკრატიულ საქართველოში, მაგრამ და დემოკრატიაზე ვისაუბრო, უკვე მეც ვაღარ ვიგებ, აი ესეთ რაღაც რო ხდება, არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. მაგრამ მუქარებია ძალიან დიდი ხალხში და ხალხი არის შეშინებული, პანიკაშია ხალხი. ამობენ მარულდათ, რომ ხდება ზეწოლა კანდიდატზე, რომ უნდა მოიხსნას კანდიდატი, თვითონ ამობენ ეს კანდიდატი საუბრობს, მაგრამ როგორც ასეთი საჯაროდ, პირად საუბრებში მეგობრებთან, ახლობლებთან, რომ ჩვენზე მიდის ზეწოლა. იმის დასთვალისწინებით, რომ რაღაც ახლო ნათესაური კავშირი აქვს ამ კანონდამღვევებსა და ამის. ზოგადად არის რთული, ასე წინასაარჩევნო გასულწლებშიც ასე იყო. აძლევენ საშუალებას თავის მხარდამჭერები, ვინც არიან სხვადასხვა საშუალებას ხეთქვის გაჩეხვის, რომელზეც ხუჭავენ თვალს. მაგრამ ვინც თუ იქნება მათთვის მიუღებელი, ის ასეთ მდგომარეობაში ჩავარდება. მოკლედ ზოგადად შერჩევითი სამართალი მიდის აი ამ სოფელში, ამ რეგიონში და ხდება წინასაარჩევნო მოსყიდვა ამ არჩევნის. და ჩვენ დანარჩენი პარტიები ფაქტურად ვერც მუშაობთ, იმიტომ რომ მოსყიდული არის მოსახლეობა. დაშინებული არის ის, ვინც არის ადმინისტრაციაში და სკოლაში, საჯარო სამსახურში, სკოლაში, ეს დაშინებული და ჩვენ ამიტომ ვიჭირს ფაქტიურად ხმების მოძიება თუ შეგროვება. წენას არჩევნოთ, აი თითქმის რო შემოვიდა ეს სოფლები, აქ ვეღარიპოვი ფოთლოვანს ხეს, გადაჭიხილი არის ამას. ეს ყველა მიცის, მაგრამ ამაზე სათანადო ორგანოები არ რეაგირებს. არჩევნები რომ გადის, შემდეგ ხდება მე კონტროლი, მაგრამ არჩევნები წინას არჩევნო პერიოდში არ ხდება ამის კონტროლი. ალბათ ფარველოს, ვინმე რა ფარველოს ხო თავისთავად. სავარაუდოდ მართველი პარტიის ალბათ ხელმძღვანელობა.